სალამი ყველას, კეთილიყოს თქვენი დაბრუნება ბაზმანის არხზე. გრძელდება ჩვენი გრამატიკული გაკვეთილები. დღეს იქნება ძალიან საინტერესო გაკვეთილი, კონკრეტულად ახსნით მომავალ დროს იტალიურ ენაში. ვიცი რომ ძალიან ბევრ საინტერესებდა ეს საკითხი. Წინასწარ გეტყვით რომ იქნება ძალიან ბევრი გამონაკლისი, განსხვავებული სიტუაციები, გავაკეთეთ რა თქმა უნდა წესიერებებს, არაწესიერებებს, მაგალითებს და მოკლედ საკმაოდ რთული გაკვეთილი იქნება. მოამზადეთ კალამი და ბევრი და არ გამოდაოთ არც ერთი სიტყვა. Moklet, sanam akhal gaqvetilze gadavdodet, getqvirtom tvam videos tkveni pirlala tuqurobt, chven gvaqs italiuri enis upaso video gaqvetilebi YouTube-ze, bazmanis arxze, tuksu cheistavlt italiuri, gadadit YouTube-ze, chatsret bazmani da gamoizeret es arxi. Ar gamotovebt artset akhal videos da miigebt chetqovnebas, rogorski daideba akhali. Moklet, dro agar davqargot da gadavdet pirdapir akhsnaze. Italiurshi momaval martiv dros kvia il futuro semplice. Semplice, იმიტომ რომ კიდევ სხვა ტიპის მომავალი დროებიც არსებობს. ჩვენ დღეს ავხსნით semplices, ანუ მარტივი მომავლის დროს. გამოიყენება, რა თქმა უნდა, მისახვედრი ალბათ ისეთი მოქმედებისთვის, რომლებიც ჯერ უნდა მოხდეს, მომავალი მოქმედებისთვის და გამოიყენება ასევე ვარაუდისთვის, როდესაც რაღაცას ვარაუდობ. თუმცა ჩვენ ამ მეორე ნაწილ დღეს არ გამიხილავთ, ვინაიდან ეს უკვე ცოტა სხვა დონის ფუტურო სემპლიჩია, მაგალითად, როდესაც გადავალთ ბიერთან ბიორ დონეზე. დღესდღეობით შემოვიფარულოთ პირველი დონით. ანუ დღეს ვისწავლით, როგორ წარმოებს მომავალი დრო იტალიურ ენაში წესები და არაწესიერი ზმნებისთვის. მოგახსენებათ, ჩვენ გვაქვს იტალიურში სამი ზმის კატეგორია: ზმები, რომლებიც სრულდება არეზე, რომლებიც სრულდება ერეზე და რომლებიც სრულდება ირეზე. მომავალი დროსთვის ეს ფაქტიურად არ არსებობს ეს განსხვავება, ვინაიდან ყველა ჯგუფის ზმნა ერთი და იგივენაირად იწარმოება მომავალ დროში. კონკრეტულად როგორ? ჩვენ ზმნის ბოლო ასო ე უნდა მოვაშოროთ ზმნას, მაგალითად ზმნა parlare. Parlar უნდა დავიტოვოთ, ასე ვთქვათ, ფუძეთ და უნდა დავამატოთ დაბოლოებები. ეს დაბოლოებები არის ერთი და იგივე, ანუ არ იცვლება ზმნების მიხედვით, უნდა დაიზეპიროთ ეს დაბოლოებები და თითოეული ზმნის ფუძეს დავამატოთ ეს კონკრეტული დაბოლოებები. დაბოლოებები პირების მიხედვით შემდეგია. პირველ პირში ყოველთვის იქნება ო და თავზე აუცილებლად მახვილი, ვინაიდან ინტონაცია წავა ბოლოსკენ. უკეთესად, რა თქმა უნდა, როდესაც უღლებას დავიწყებთ, გაიგებთ. მეორე პირში იქნება აი, მესამე პირში ა და აკაც მახვილი არ დაგავიწყდეს. პირველ პირის მრავლობითი რიცხვი, ანუ ჩვენზე ვიტყვით ემო. თქვენზე, ანუ ვოიზე ვიტყვით ეტე. და ბოლოსზე, მესამე პირის მრავლობითი რიცხვი, ანუ ისინი ვიტყვით ანო. ესენი გახლავთ, ასე ვთქვათ, ფიქსირებული დაბოლოებები, რომლებიც ზმნის ფუძეს ემატება. ახლა დავიწყოთ პირდაპირ წესიერი ზმნების ახსნა. თუმცა უკვე არის ახ გამონაკლისის შემთხვევა, თუ ზმნა თავდება არეზე, მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიცვლება ა და გადაიქცევა ეთ. ეს შეიძლება ჯერჯერობით კარგად ვერ გაიგოთ, მაგრამ ახლა როგორც კი დავიწყოთ ზმნების უღლებას მიხვდებით. ამიტომ დრო აღარ დავკარგოთ და გადავიდეთ პირველ ზმნაზე. მაგალითად, ზმნა parlare, საუბარი. Parlare. ეს გახლავთ ზმნა, რომელიც თავდება არეზე, ანუ ეს არე თითქოს ბოლოში ერეზე მთავრდებოდეს. ახლა მივხვდებით რატომაც. დავიწყოთ. Io parlerò. Tu parlerai. Lui, lei parlerà. Noi parleremo. Voi parlerete. Loro parleranno. ეს რაც შეეხება უღლებას. როგორც ნახეთ, parlar დავტოვეთ ფუძე, უბრალოდ შევცვალეთ არეში აზნა და გადავაქციეთ ეთ და დაბოლოებები გახდათ ის, რომელიც მე უკვე თქვენ გითხარით. ყურადღება მივაქციოთ ინტონაციას, იმიტომ რომ თითქოს ბოლოში უნდა თხოვნე, რომ მომავალი დრო ამით განასხვავონ სხვა დროებისგან იტალიელებს, მახვილს არ ყავენ ბოლო ასოებზე. გავაკეთოთ მოდით მეორე ზმნა, ამ შემთხვევაში ნორმალური ზმნა, რომელიც თავდება ერეზე და არ საჭიროებს არანაირი გადაკეთებას ფუძე. მაგალითად, ზმნა პრენდერე. დავიწყოთ, სანამ უღლებაზე გადავდეთ, ანუ ვიმეორებ, უნდა ავიღო პრენდერ და დავამატო ეს დაბოლოებები. დავიწყოთ. Io prenderò. Tu prenderai. Lui, lei prenderà. Noi prenderemo. Voi prenderete. Loro prenderanno. აი ესე ძალიან მარტივად, მოვაშორეთ ანუ ბოლო ასო ე
და ფუძეს დავამატეთ უბრალოდ ეს ფიქსირებული დაბოლოებები. Კიდევ ერთი ზნა გავაკეთოთ. Magalitat zmna partire gamgzavreba. Es ari zna romelis tavrdeba ireze, anu absoluturat normalurat ubralot movashoret bolas da damatet dabolebas. Io partirò, tu partirai, lui, lei partirà, noi partiremo, voi partirete, loro partiranno. Kideo ახალი ზნა გავაკეთოთ. Ახლა ისევ შეურიოთ მოდი ზნა, რომელიც არეზე მთავრდება. Comprare, შეძენა, ყიდვა. Anu, გავიმეოროთ ერთად, სანამ უღლებაზე გადავიდოდეთ. Comprare არის, მაგრამ თითქოს comprare ყოფილიყოს, იმიტომ რომ a et უნდა გადავაქციოთ. Io comprerò, tu comprerai, lui, lei comprerà, noi compreremo, voi comprerete, loro compreranno. Arts tu ister tulie rogorc chedavt. Davamatet kidev erti zmna, magalitat zmna mettere dadeba. Მეგობრებო, როგორც დღეს ნახავთ, ძალიან ბევრი ზნა შევეცარე დღეს თქვენთან ერთად მეუღლები, იმიტომ რომ ხშირად მწერთ ხოლმე კომენტარებში, რომ გინდათ რაც შეიძლება მეტი მაგალითი მოგაწოთ, რომ უფრო მარტივად გაიგოთ ესე თუ ის არგუმენტი და რატომაც არა გადავწყვიტე და მოკლედ გავადნო, ასე ვთქვათ, უფრო მეტი ზნა დავამატო და უფრო გავზარდო ჩვენი გაკვეთილების შესაძლებლობის საგვარად დასაკვირველია ხანგრძლივობა. Მოკლედ, გავაკეროთ ახლა ზნა მეტერე, ანუ დადება. Io metterò, tu metterai, lui, lei metterà, noi metteremo, voi metterete, loro metteranno. Italian mattivat. Zna dormire tazineba. Vidabbiamo le base cadottivat. Io dormirò, tu dormirai, lui, lei dormirà. Noi dormiremo, voi dormirete, loro dormiranno. Quella sta quello che ci dice da pausa il video, mi trovo molto strappato quando ti ho zinebita znebze. Giro quello che abbiamo zero transat che ho benevit, ma abbiamo outsilbat most minute videos me ore ger me same gerda periodo la zoga tan col tam video se chi c'è altro che si è gada che lo come caso video si mi trovo scelto che quella ci ha moiteret e quella sta qui tra qui in chat ore ti momenti sa ci lo ma abbiamo scelto che questo qua ne ricordi most minute me ore ta me same most minute videos. Გადავიდეთ კიდევ ერთ ზნაზე, lavorare, მუშაობა. აქაც ყურადღება მივაქციოთ არეზე მთავრდება, ანუ შევცვლით ას ერთ. Io lavorerò, tu lavorerai, lui, lei lavorerà, noi lavoreremo, voi lavorerete, loro lavoreranno. E se c'è? Ახლა ზნა აპრირე გაღება. Io aprirò, tu aprirai, lui, lei aprirà, noi apriremo, voi aprirete, loro apriranno. Martivat. Ახლა კი გადავიდეთ მეგობრებო ფრაზებზე. აქ ვიგეთყვით, რომ მოკლედ ეს ზნები, რომლებიც მე ავარჩიე, იყო ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი ზნები წესიერი ზნებიდან. რა თქმა უნდა, ამის გარდა ძალიან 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 ბევრი ზნა არსებობს კიდევ და ყველას თავისებური უღლება აქვს, თუმცა წესიერი ზნების ძირითადი, ასე ვთქვათ, მექანიზმი გახლავთ ეს. Ასე რომ კომენტარებში YouTube-ზე ამ ვიდეოს ქვეშ შეგიძლიათ დამიტოთ, დაუშვათ ფრაზები, რომლებიც თქვენ თვითონ გააკეთეთ ან დაუშვათ უღლება, რომელიც თქვენი აზრით სწორია და აუცილებლად გადავული კომენტარებს და შეგისწორებ თუ რაღაც არასწორი იქნება. Მოკლედ, გავაკეთოთ ფრაზები. Domani parlerò con Stefano. Domani parlerò con Stefano. ხვალ ვილაპარაკებ სტეფანოსთან, ანუ ხვალ გავესაუბრები სტეფანოს. Parlerò, guarda la mia opzione. Fra un mese comprerò la casa. Fra un mese comprerò la casa. Ed tu esci scevizen binas. Comprerò. Akats, ura treba bolo asoibze mahulze, gamu khatet mokleta, ma khuli au celba tunda igrznovodes.
Maurizio partirà domani alle 14, alle 2. Ori venerdì c'è un slot qua sati, lo corsuizit. Vime ore. Maurizio partirà domani alle 2. Maurizio gaengzaureba hualorsatze. Noi dormiremo in macchina. Noi dormiremo in macchina. Chuen davizinept mankanashi. Dormiremo. Mia madre prenderà i documenti. Mia madre prenderà i documenti. Te da cemi airebs documentebs. Sotquazzamo airebs. I miei amici compreranno le bevande. I miei amici compreranno le bevande. Cemi megobrebi sheizenen edian sasmeleps, le bevande. E se c'è se ciao svit moglet aghsnili zmnebi frazebshi, imediat kventvis gasagebi iqo. Vagzelet. Chi mi aprirà la porta? Chi mi aprirà la porta? Vinga mireps karebs. Io ti aprirò la porta. Io ti aprirò la porta. Me shenga mireps karebs. Aprirò akats. Da lunedì lavorerò in un negozio. Da lunedì lavorerò in un negozio. Or shabatidan vi mushaveb a ert magaziashi, mushaveb magaziashi. Io e Marco lavoreremo insieme. Io e Marco lavoreremo insieme. Me da Marco ertad vi mushaveb. E se c'è ad esserz nevze magaletebis daugvlebats aso tvkat amozuret. Ახლა გადავდეთ ცოტა განსხვავებულ სიტუაციებზე. Ვერ ვიტყვით რომ ეს ნები რომელსაც ახლა აღიხსნით არის ბოლომდე არაწესიერი ნები, მაგრამ შეგვიძლია ვთქვა რომ აქვთ რაღაც თავისი განსაკუთრებული წესები. ეს არის ის ნები მეგობრებო რომლებიც მთავრდება კარეზე და გარეზე. Ეს ორი კატეგორიის ნები მიაქციეთ ხოლმე ყურადღება დასა და ნის დაბოლოებას. Ახლა ვიაგეხსნით რა არის ამათი განსაკუთრებულობა. ასეთ ზნების უღლებისას მოკლედ ჩისა და ჯის შემდეგ ვამატებ აკასოს, ან ქართულად რო თქვათ ჰასოს, ეჩასოს, რომ გამოსწორდეს ასე ვთქვათ ჟღერადობა და გრამატიკულადაც უფრო სწორი იყოს. ასე რომ ეს არის უბრალოდ დასაზეპირებელი, ყურადღება მიაქციეთ ხოლმე ჯერ როგორ მთავრდებას მა და იმის შემდეგ მიხვდებით დასამატებელია თუ არა ეს ასო. Გავაკეთოთ კონკრეტული ზნები, რომლებიც მოითხოვენ აკას დამატებას. ჯოკარე, ჯოკარე თამაში. დავაკვირდეთ როგორი წერება ჯოკარე, ანუ ეს კარე უნდა ამ კარეს უნდა მიაქციოთ ყურადღება. იო ჯოკერო. Და ნახეთ როგორი წერება. იო ჯო ჩი და აკა ჩაემატა აუცილებლად. Tu giocherai. Lui, lei giocherà. Noi giocheremo. Voi giocherete. Loro giocheranno. როგორც ხედავთ, ყველა პირის უღლების დროს აუცილებელი გახდა აკასოს ჩამატება. გავითვალისწინოთ. Კიდევ ეს სხვა ზნები გავაკეთოთ იგივე პრინციპით, მაგალითად ზნა cercare. Cercare. Ziepa. Io cercherò. Da dacqua di trocori zereba. Tu cercherai. Lui, lei cercherà. Noi cercheremo. Voi cercherete. Loro cercheranno. Chi deve squasnagava che tot? Pagare. Catachta. Io pagherò. Da quel trocori zereba. Tu pagherai. Lui, lei pagherà. Noi pagheremo. Voi pagherete. Loro pagheranno. Da chi deve stava amato a tromfronateli ostquantuis? Litigare. Amati ciubi. Io litigherò. Tu litigherai. Lui, lei litigherà. Noi litigheremo. Voi litigherete.
loro litigeranno. Da ახლა გავაკეთოთ ფრაზები ამ ზნების გამოყენებით. ყურადღება მიაქციოთ მარტელას. Cercherò un nuovo lavoro. Cercherò un nuovo lavoro. Movzebni ახალ სამსახურს. Cercherò. Გაქცევთ ყურადღება. La prossima volta pagherò io. La prossima volta pagherò io. Scende Gerse Megatarichti. I bambini giocheranno in giardino. I bambini giocheranno in giardino. Paushebi itamashe ben squarshi pakshi. Da ახლა გადავდეთ კიდევ ერთ განსაკუთრებულ კატეგორიაზე ზნებისა. Მოკლედ, როგორც უკვე გითხარი, ძალიან ძველი განსაკუთრებული სიტუაციებია ამ დროსთან დაკავშირებით და მაქსიმალური ყურადღება. Ახლა მოკლედ გავაკეთოთ ზნები, რომლებიც თავდება ჩარეზე ან ჯარეზე. Ამ შემთხვევაში განსხვავებული ის ხდება, რომ იასო შუაში ქრება. Ეს ის ერთ-ერთი წესია. Ახლა გადავედ პირდაპირ მაგალითებს და უფრო მივხვდებით. Მაგალითად, ზნა მანჯარე. Ciama. Io mangerò. Magram da cori drogori tereba. Auter mangiero. Rogor tese sta mi chavit un daikos. Magram asot quat mova shores iasos. Uasci da cadavete pita per tavolo e bevse. Io mangerò. Tu mangerai. Lui, lei mangerà. Noi mangeremo. Voi mangerete. Loro mangeranno. Ესეც მარტელას ეხება ესე წესები. Კიდევ ერთი ზნა გავაკეთოთ. ზნა მაგალითად კომინჩარე, ჩარეზე მთავრდება ამ შემთხვევაში, აქაც იასო გაქრება. Io comincerò. Და დაკვირდით როგორი წერება. Tu comincerai. Lui, lei comincerà. Noi cominceremo. Voi comincerete. Loro cominceranno. Cavolchettot frasebi. La lezione comincerà alle 9. La lezione comincerà alle 9. Cavolchettili dai tre bat frasazze. Non mangeremo tutto. Non mangeremo tutto. Ascev già twelopers. Da მოკლედ გადავიდეთ ახლა არაწესიერ ზნებზე, ნამდვილად არაწესიერ ზნებზე მეგობრებო. Იმედი აქამდე რაც ახსენეთ ყველაფერი გასაგები იყო თქვენთვის. ეს ბოლო ნაწილი დაგვრჩა მოკლედ ფუტუროს ამოწურვამდე. არაწესიერ ზნებზე როდესაც ვიცხრავთ საუბარს, რა თქმა უნდა პირველი ორი ზნა რაც მოკლის თავში გახლავთ ესერე და აბრე, რომელიც ყველა დროში არის არაწესიერი. Akats არ არის გამონაკლისი მოკლედ, ესენიც არაწესიერი ზნებია ფუტუროშიც და პირდაპირ დასაზეპირებელია ესე მოკლედ გეტყვით. დავიწყოთ ზნა ესერეთი, ყოფნა. Io sarò. Tu sarai. Lui, lei sarà. Noi saremo. Voi sarete. Loro saranno. Absolutamente განსხვავებულია საერთოდ არ გავს საწყის ფორმას, ასე რომ პირდაპირ ისურეთ მეგობრებო, უნდა დავიზებიროთ. Გავაკეთოთ ახლა ზმნა ავერე. Ვიმეორებ მე შედარებით ჩქარი ტემპით მივდივარ, იმიტომ რომ მაქსიმალურად მეტი რამე შეგძლო რომ ჩავატიო მოკლედ ამ ვიდეოში. თუმცა თქვენ ნელა-ნელა დააპაუზოთ, შეგიძლიათ ან დააპაუზოთ ვიდეოები მოკლედ და რამდენჯერმე უყუროთ. Გადავიდეთ ზნა ავერეზე, ანუ ქონა და ყოლა, ესეც აბსოლუტურად იცვლის ფორმებს. Io avrò. Tu avrai. Lui, lei avrà. Noi avremo. Voi avrete. Loro avranno. გავაკეთოთ სულ ცოტა ორი მაგალითი მაინც იმისთვის რომ გავიგოთ ეს უღლება და შემდეგ გადავდეთ სხვა არაწესიერ ზნებზე. Fra un mese avrò la nuova casa. Fra un mese avrò la nuova casa. Ert tveshi mekneba akhali sakhli. Domani saremo a Roma. Domani saremo a Roma. Qual viknebit Romshi? Kamo vikanet moklet tsarsdes da momovali dro.
ახლა რა შეიძლება სხვა არაწესიერ ზმნებს? ამ შემთხვევაშიც მეგობრებო, იმის მაგვიროთ რომ ყველა პატარა დეტალი წესება თავსნათ, ჩემი აზრით უმჯობესია გითხრათ რომ ეს არის არაწესიერი ზმნები, ძალიან ბევრი გამონაკლისი არსებობს და პირდაპირ შეგიძლიათ ამოიწეროთ და დაიზებიროთ. იმის უფრო მარტივად გამოვა, ვიდრე ის რომ ყველა რატო იცვლება, როგორ იცვლება ეს დეტალები დაიმახსოვროთ. ამ შემთხვევაში არ არის აუცილებელი, ასე რომ პირდაპირ დაიზებიროთ ეს ზმნები. ზმნა ფარე კეთება. დავიწყოთ. Io farò, tu farai, lui, lei farà, noi faremo, voi farete, loro faranno. Questi tasse, scemte che sega Davide, sapere, zodna, muga se ne bastare te se disna. Io saprò, tu saprai, lui, lei saprà. Noi sapremo, voi saprete, loro sapranno. E se canzone bulat, una ora di sleva moglet. Potere, se sarebbe biscona, e se smoga se ne batale se se ne sna. Io potrò, tu potrai, lui, lei potrà. Noi potremo, voi potrete. Loro potranno. Ese, tasa se pide belia. Igive ne darat, ese iris nega chlaut volere survelis kona. Io vorrò. Zalia nuc naurea vici, serta pishvashe aris makrab, nu aseja. Io vorrò. Tu vorrai. Lui, lei vorrà. Noi vorremo. Voi vorrete. Loro vorranno. Dovere, valdebule, baro desat kartuol pambo pa iragat unda gavaketo. Io dovrò, tu dovrai, lui, lei dovrà, noi dovremo, voi dovrete, loro dovranno. Asse? Kada videt svas nase, zna venire. Io verrò. Ora dopo mi occhio tara queriot io vorrò shim toro vorrò aris surrelis qua nel mocian me momindeva me mome surreba io verrò me moval tu verrai lui lei verrà noi verremo voi verrete loro verranno ახლა გავაკეთოთ ზნა ანდარე წასვლა პირქით. Io andrò, tu andrai, lui, lei andrà, noi andremo, voi andrete, loro andranno. Martivat. Ახლა გადავიდეთ ზმნა ვედერეზე, თანახვა. Io vedrò, tu vedrai, lui, lei vedrà, noi vedremo, voi vedrete, loro vedranno. Da bolorat eseris naromeris dresvis mogimzadet vivere schovreba. Io vivrò, tu vivrai, lui, lei vivrà, noi vivremo, voi vivrete, loro vivranno. Esit sase rogor cikna amutro ez nebis ugleba, ratkma unda kide vimeoreb zalian beuri sva arat eseriz bina arsebobs, čemi azret esi oqvelaz esi tkot aucilebeli znebi romlebi tkot ze zalian gvčirdebat da, ez znebi čavotie am gagotilši. Sanam moklet frazebze gada udodet, megovoreb ako getvut rom, ratkma unda video gagotili svari, da calke mocenioba svari, me mainz girčet oval twist, მოძებნოთ ასე თქვა თქვენთვის რაღაცა სავარჯიშოებ და იმეც ადინოთ ხოლმე თქვენთვის. ამიტომ ეს ცირთად უფრო ახსნა არის ვიდეო გაკვეთილები, ანუ არ მოდუნდეთ, თუმცა აქვე გეტყვით რომ წიგნ რომელზეც მუშაობ იმედია მოკლედ მალე დასრულდება, რა თქმა უნდა, ნუ ეს ჩემ ტემპებზეა დამოკიდებული და აქვე გეტყვით რომ იქნება სავსე სავარჯიშოებით და თუ დავუშვათ ვიდეო გაკვეთილების დროს ვერ გავდივართ, ვერ ვაკეთებთ იმაზე მეც რაც შეიძლება, ამ წიგნის საშუალებით შანსი გექნებათ რომ მოკლედ ბევრი საუბრიშო გააკეთოთ და უფრო ჩაუღმავდეთ გრამატიკას. ძირითადი აქცენტი იქნება გრამატიკაზე. ასე რომ დაელოდეთ, როგორც კი წიგნი მზად იქნება, აუცილებლად დაპოსტავ ჩემ Facebook გვერდზე ბაზმანი იტალია ჯორჯა ვლოგს და ყველა გაიგებს მოკლედ ამის შესახებ და შეგეძლებათ შეიძინოთ. გადავდეთ მოკლედ ახლა მაგალითებზე, ამ არაწესიერი ზმნებისგან რაც შევქმენი.
Magalitat. Domani noi andremo al cinema. Domani noi andremo al cinema. Cioè, qualtavolt kinoshi. Mercoledì vedranno i risultati dell'esame. Mercoledì vedranno i risultati dell'esame. Otshabat nachaven gamostis shetegeps. Verrete anche voi alla festa di Paolo? Verrete anche voi alla festa di Paolo? Tquens mochwalt Paolos treule base. Domani faremo i compiti. Domani faremo i compiti. Qualgava che fioptava le peps. Fra pochi giorni sapremo la verità. Fra pochi giorni sapremo la verità. Ramdeni medreshi gavigat shevit optimatles. Non potrò venire con te. Non potrò venire con te. Vermoval shentanetat, verzamoval shentanetat. E se c'è, amo il giorno che mi ha detto, darto ne vuole un sacco di tuli, o da nuts, ma tanto ne gamma che se vita, se ti gansa con te vuole situazione, vizio da cadere, vale, darto ne vuole un magrammo, le tara ushaus, gibcetro ramdi, ni meggeru uro tam videos, outsel, ma quindi se amo il giorno che mi ha detto, inotta, tu sutro da usha, ragazzi, prasa da zero, da gai interesse, storia tua, mo, altroci, dammi, zero, un holo di YouTube, zero, commentare, ci mego brevo, outsel, ma caro, quello, commentare, se ho questo, c'è il visto, tu ragazzi. Sarastoret gekneba dazereli. Როგორც ხედავთ, მასალა ნელ-ნელა რთულდება, ასე რომ მაქსიმალურად ყურადღებით იყავით ყოველი ახალი ვიდეო გაკვეთილის ყურებისას. Ჩვენი დღევანდელი ვიდეოს მთავარი თემა იქნება ფუტურო ანტერიორე. Რა თქმა უნდა, გავა ასე ვთქვათ, ვისწავლეთ როგორი წარმოება, რა შემთხვევაში გამოიყენება და ვიდეოს ბოლოს თქვენ ნახავთ ასევე ორ ფრაზას, რომელზეც პასუხს დაველოდები ვიდეოს ქვეშ კომენტარებში. Როგორც იცით, მე რა თქმა უნდა შემდეგ ნახავ ამ პასუხებს და თუ რამე შეცდომა იქნება იქ ქვეშ შევასწორებ. Მოკლედ, დრო აღარ დავკარგოთ და გადავიდეთ პირდაპირ ახსნაზე. Პირველ რიგში გეტყვით, როგორ იწარმოება ფუტურო ანტერიორე და შემდეგ გადავიდეთ უკვე იმ შემთხვევებზე, როცა გამოიყენება. Მოკლედ, ფუტურო ანტერიორე რომ ვაწარმოოთ სწორად, აუცილებელია ზმნა ესერე ან ავერე ვაუღლოთ მომავალ დროში, რა თქმა უნდა პირის ნაცვალსახელის მიხედვით და დაუმატოთ ზმნის წარსული ფორმა. ცოტა უცნაური დრო, იმიტომ რომ თითქოს მომავალს ვუმატებთ წარსულს. Მაგრამ ნუ ესეთი წესია იტალიურში, როდესაც გადავალთ მაგალითებზე უფრო კარგად მივხვდებით, რატო თქვით, რატო განვიხილე ეს თემა აი სწორედ ასე. Მოკლედ, ჯერ ნახოთ რამდენიმე მაგალითი, რომ უბრალოდ აღიხსნათ, როგორ ვაწარმოოთ, როგორ ჩავსვით მომავალში ეს რეავერი და როგორ დავუმატეთ წარსული დრო. Io sarò andato. Tu sarai andato. Lui sarà andato. Noi saremo andati, voi sarete andati, loro saranno andati. Როგორც ხედავთ, დაბოლოებები შეიძლება შეიცვალოს, იმიტომ რომ შეიძლება ორივე ქალბო ქარისა უბრალოდ მოკლედ ერთმანეთთან და ერთი დავამთავროთ ფრაზა saremo andate ამ შემთხვევაში, ასე რომ ამიტომ გამოყავი დაბოლოებები და მიაქციეთ ყურადღება. Როგორც ხედავთ, მოკლედ პირველი ფრაზა, პირველი ნაწილი არის მომავალი დროს ფორმა, ანუ ზმნა ესერე ჩავსვით მომავალ დროში და მეორე ნაწილი არის წარსულის ფორმა. კიდევ სხვა ზმნაზე გავაკეთოთ წარმოება. Io sarò uscito, tu sarai uscito, lui sarà uscito. Noi saremo usciti, voi sarete usciti, loro saranno usciti. Akat essere vaugleta da omatet uscire arsuli forma. Akla averezi gavaketot kide ori magaliti. Io avrò finito, tu avrai finito, lui avrà finito. Noi avremo finito, voi avrete finito, loro avranno finito. Kide erti gavaketot averezi. Io avrò deciso, tu avrai deciso, lui avrà deciso. Noi avremo deciso, voi avrete deciso, loro avranno deciso. Ესა შეიძლება წარმოებას, ანუ ფორმულა განვიხილეთ. Essere an avere უნდა ვაუღოთ მომავალ დროში და უნდა დავუმატოთ შემდეგ ზმნის წარსული ფორმა. Რა შეიძლება გამოყენებას? Ძირითადად ფუტურო ანტერიორეს ვიყენებთ ორ შემთხვევაში.
პირველი გამოყენება შემდეგია. როდესაც საუბრობთ ისეთ მოქმედებებზე, რომელიც მომავლის რაღაც მომენტში დასრულებული იქნება, გამოვიყენებთ ფუტურო ანტერიორეს. კონკრეტულად მაგალითებით უფრო მივხვდებით და გადავიდეთ პირდაპირ მაგალითებზე. Lunedì alle 5 sarò partito. Lunedì alle 5 sarò partito. O shabat 5 საათზე უკვე გამგზავრებული ვიქნები, უკვე წასული ვიქნები. Როგორც ხედავთ, ზოგადად მოქმედება მომავალში მოხდება, იმიტომ რომ საუბრობთ o shabat დღეზე 5 საათზე. Მაგრამ ეს კონკრეტული მოქმედება, რასაც გულისხმობ, უკვე დასრულებული იქნება, ანუ მე უკვე წასული ვიქნები. Და შესაბამისად გამოვიყენებ ფუტურო ანტერიორე. Კიდევ სხვა მაგალითი გავაკეთოთ. Domani a quest'ora avrò già finito l'esame. Domani a quest'ora avrò già finito l'esame. Ხვალ ამ საათზე, დაახლოებით, ანუ ამ დროისათვის უკვე დასრულებული მექნება გამოცდა. Ამ შემთხვევაში ხვალინდელ დღეზეა საუბარი მომავალზე, თუმცა ეს კონკრეტული მოქმედება, რასაც გამოცდის ჩაბარება ქვია, უკვე დასრულებული იქნება. Კიდევ ერთი მაგალითი გავაკეთოთ პირველი გამოყენების. Non posso incontrarti dopodomani perché sarò già tornata a Milano. Non posso incontrarti dopodomani perché sarò già tornata a Milano. Ver შეხვდები ზეგ, იმიტომ რომ უკვე გამგზავრებული ვიქნები, ანუ უკვე წასული ვიქნები მილანში, დაბრუნებული. Როგორც ხედავთ, ეს იცით, ანუ მომავალ დროზეა საუბარი, ზეგ, ანუ რამდენიმე დღის, ორი დღის შემდეგ მე აქვე აღარ ვიქნები და ამ დროისათვის უკვე გამგზავრებული ვიქნები, დაბრუნებული ვიქნები მილანში. ვიმეორებ, ანუ პირველი გამოყენება იყო ისეთ მოქმედებებთან, რომლებიც დასრულდება მომავალში და ჩვენ ვიცით, რომ რაღაც მომავლის კონკრეტულ პერიოდში ეს მოქმედება უკვე იქნება დასრულებული. Ახლა კი შეგვიძლია გადავიდეთ მეორე გამოყენებაზე, ფუტურო ანტერიორეს, მეგობრებო, ასევე იყენებენ ჩვენი ვარაუდის გამოსახატავად. აი მაგალითად, რო ფიქრობ, რომ ესე იგი ესე იქნებოდა. მაგალითებზე გადავიდეთ, რომ უკეთესად მივხვდეთ. Sono preoccupata per Sara. Non ti preoccupare, avrà spento il cellulare, è per questo che non ti risponde. Fime ore. Sono preoccupata per Sara. Nerviulo Sarase. Non ti preoccupare, avrà spento il cellulare, è per questo che non ti risponde. Noi nerviule, ari nerviulo, albat telefoni gamorto da amito Mark Pasuhobs. ამ შემთხვევაშიც არის ჩემი ვარაუდი. ანუ ჩემი აზრით ალბათ ტელეფონს გამორთავდა და ეს არის იმის მიზეზი, რომ შენ ახლა არ გპასუხობს. შეგვიძლია ასე თქვა, ალბათ თქვენ დაგებადებათ კითხო, ფორსე თუ შეგვიძლია გამოვიყენოთ. შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ ფორსეც, მაგრამ ფორსე შემთხვევაში ფორსე ასპენტო ილ ტელეფონო შეგვიძლია ჩვეულებრივი წარსული დრო გამოვიყენოთ. მაგრამ თუ ესე ვიტყვით ფუტურო ანტერიორში, ჯერ ესეთი რო ფრაზა უფრო ზუსტი იქნება გრამატიკულად, უფრო ლამაზიც იქნება და თქვენი იტალიურის დონეც უფრო სხვა იქნება და ანუ რაღაცნაირად მარტივი სიტყვებით არ გამოხვალთ, რომ მიახვედროთ ადამიანს. დაიმახსოვრეთ ესიც მოკლედ, მეგობრებო. Გადავიდეთ კიდევ სხვა მაგალითზე, რომ უკეთესად გავიგოთ. Non trovo la mia borsa. L'avrai lasciata al supermercato. Non trovo la mia borsa. Ver პოულობ ჩემს ჩანთას. L'avrai lasciata al supermercato. Albat supermarketში დატოვე. Ამ შემთხვევაში შეგვიძლია გვეთქვა, რომ forse hai lasciato al supermercato. შეიძლებოდა ასე, მაგრამ l'avrai lasciato al supermercato და მეთანხმებით რომ უფრო ლამაზად აჩხერს და უფრო სხვა დონის იტალიურია. ასე რომ ეს არის გამოყენება. კიდევ ერთი მაგალითი გავაკეთოთ. Giuseppe mi ha chiesto scusa. Giuseppe mi ha chiesto scusa. Avrà capito che ha sbagliato. Avrà capito che ha sbagliato. Giuseppe un po' di scimo mi chada, albat mi uchta rom sheshala. Akats viseu vimeoreb, shegvizlo goetkva, forse ha capito che ha sbagliato, ar ikneboda shestoma, magram aseti formit futuro anterioreshi upro lamazia fraza da upro magali donis italiuria. Avra capito, albat gaigebda rom tsudat moiktsa da sheshala. Da bolo magaliti gavakerot meore gamoqenebaze. Secondo me Sara avrà deciso cosa fare. Secondo me, Sara avrà deciso cosa fare.
ჩემი აზრით სარას უკვე გადაწყვეტილი ექნება რა გააკეთოს. ანუ ჩემი ვარაუდია ეს, რომ ალბათ უკვე გადაწყვეტილი აქვს უკვე რა გააკეთოს. მეგობრებო, ეს რაც შეეხება ახსნას, სულ ეს იყო. შეიძლება თავიდან რთულადაც მოგეჩვენოთ ეს დრო და მესმის თქვენი, მაგრამ დამიჯერეთ, რაც უფრო გავადრო და თქვენ თვითონ როგორც კი დაიწყებთ ამ დროის გამოყენებას, უფრო და უფრო გამარტივდება. ახლა თქვენ ეკრანზე ნახავთ ორ ფრაზას, დააკვირდით. როგორც უკვე გითხარით, ველოდები თქვენს პასუხებს YouTube-ზე ამ ვიდეოს ქვეშ კომენტარებში, აუცილებლად გადავხედავ კომენტარებს და თუ რამე შეცდომა იქნება, აუცილებლად გიპასუხებთ. ჩვენი დღევანდელი ვიდეოს მთავარი თემა იქნება პირდაპირი და არაპირდაპირი ნაცვალსახელები. Pronomi diretti e indiretti. მე თქვენ დღეს აგიხსნით მოკლედ რა შემთხვევაში გამოიყენება პირდაპირი და რა შემთხვევაში გამოიყენება არაპირდაპირი ნაცვალსახელები. განვიხილავთ რამდენიმე წეს, მაგრამ წინასწარ გეუბნებით, ალბათ ამ უკვე ნასწავლე მას არის პრაქტიკაში მოყვანის დროს, გექნებათ რაღაც სირთულეები თავიდან, იმიტომ რომ ზოგადად საკითხი ცოტა პრობლემატურია. ასე რომ არ შეგეშინეთ და ამან არ დაგეკარგოთ იტალიურ ენის ათვისების სურვილი. დავიწყოთ. დავიწყოთ პრონომი დირექტით, პირდაპირი ნაცვალსახელებით. ყველაზე მარტივი წესი არის ის, რომ დასვათ კითხვა ვინ და რა. სწორედ ამ ორ კითხვას პასუხობს პირდაპირი ნაცვალსახელები. იმ შემთხვევაში, ახლა კი მე თქვენ გეტყვით მოკლედ ყველა პირისთვის შესაბამის ნაცვალსახელს. დავიწყოთ. პირველი პირი, ანუ მხოლობით რიცხვში, ჩემთან, მესთან გამოიყენება მი. მეორე პირის მხოლობით რიცხვში ტი. მესამე პირის მხოლობით რიცხვში ლო ან ლა. პირველი პირის მრავლობითი რიცხვი არის ჩი, მეორე პირის მრავლობითი რიცხვი ვი და მესამე პირის მრავლობითი რიცხვი გახლავთ ლი ან ლე. ეს რა თქმა უნდა უფრო რთული გასაგებია მაგალითების გარეშე, რომ გადავიდეთ პირდაპირ მაგალითებზე. აქვე გეტყვით, რომ ძირითადად პრონომი დირექტი შესამჩნევია ხოლმე, როდესაც მესამე პირთან გამოვიყენებ. ხშირად გესმით ხოლმე ალბათ დაბოლოება პრენდილო, პრენდილა, კომპრალო, კომპრალა. სწორედ ეს პატარა დაბოლოებები ლო, ლა, ნახარ მესამე პირია, უნდა აგეხსნათ ახლა მაგალითებით, ასე რომ ყურადღებით. პირველი მაგალითი. Io compro il vestito rosso. Ares მაგალითად ფრაზა. Io compro il vestito rosso. მე ვყიდულობ წითელ კაბას. შვი იქიდან გამომდინარე უკვე ვთქვით რას ვყიდულობ და რომ აღარ გავიმეოროთ, შეგვიძლია თქვათ ასევენაირად. Io lo compro. ამ შემთხვევაში, ანუ ვიცით რაზეა საუბარი, უბრალოდ აღარ გავიმეოროთ ეს არსებით სახელი და ჩავანაცვლეთ ლოთი, იმიტომ რომ მესამე პირია. კიდევ სხვა მაგალითი გავაკეთოთ. Tu vedi Anna? Tu vedi Anna? ხედავ ანას? Sì, la vedo, sta arrivando. Sì, la vedo, sta arrivando. კი, ხედავ, ის მოდის. შეგვიძლია უკვე თქვა, sì, io vedo Anna, lei sta arrivando. მაგრამ რაღაცნაირად არ ჯდება ლამაზად, როგორც თქვენ თვითონაც მიხვდებით ალბათ. და ლათი, რახან ანა მესამე პირია და მდედრობითი რიცხვია, ლათი შევცვალე მოკლედ ანა და ფრაზა გამოვიდა ასე. კიდევ სხვა მაგალითი გავაკეთოთ. Vorresti un gelato? Vorresti un gelato? Kinda naqini. Sì, lo voglio. Sì, lo voglio. Chi minda? Anu loti chaucale citqa gelato naqini da gamoida sì, lo voglio. Che ubrauta so tqat gadavanatsulet arsebit saheli da aran gamoiqene titon citqa gelato. ეს როგორც ხედავთ ძალიან მარტივია. Კიდევ ერთი მაგალითი გავაკეთოთ პირდაპირ ნაცვალსახელებზე. Ma anche tu conosci Giulia? Ma anche tu conosci Giulia? Scienzi ცნობ Giulias? Sì, la conosco. Sì, la conosco. Chi vi ცნობ? ამ შემთხვევაშიც გამოვიყენეთ la, იმიტომ რომ აღარ გავიმეორებ სიტყვა Giulia და ვინაიდან Giulia მესამე პირია და მდედრობითი სქესია, გამოვიყენეთ პირდაპირ ნაცვალსახელი la. La conosco. როგორც ხედავთ, არც თუ ისე რთულია. ახლა კი გადავიდეთ პრონომი ინდირექტი, არა პირდაპირ ნაცვალსახელებზე. ეს კიდევ უფრო მარტივია მეგობრებო და ეს უფრო ხშირად გამოყენებადია იტალიურ ენაში.
Moglet, tu pirdapir natural სახელები პასუხობდა კითხვას ვინ და რა, არაპირდაპირ natural სახელები პასუხობენ კითხვას ვის და რას. Და მიხვდებით ახლა მაგალითებით. Თუმცა მანამდე როგორც წინა ვარიანტში გავაკეთეთ, ახლაც ნახოთ რა არის ასე ვთქვათ ფორმულა, რომელ პირთან რომელი არაპირდაპირ natural სახელი გამოიყენება. Მოკლედ დავიწყოთ. Პირველი პირის მხოლობით რიცხვი არის მი. Პირველი მეორე პირის მხოლობით რიცხვი არის ტი. Მესამე პირის მხოლობით რიცხვი არის ლი, თუ არის მამაკაცზე საუბარი და ლე, თუ არის ქალზე საუბარი. Ყურადღება მიაქციეთ, ეს ნაცვალ სახელები განსხვავებული არ არის ისე როგორც პირდაპირ ნაცვალ სახელები იყო და ერთმანეთში არ აგერიოთ. Პირველი პირის მრავლობით რიცხვი იქნება აქაც ჩი, მეორე პირის მრავლობით რიცხვი ვი და მესამე პირის მრავლობით რიცხვი იქნება ლი. ესეც განსხვავებულია როგორც ხედავთ. Ახლა მაგალითებზე გადავიდეთ და ფრაზებში უკეთესად აღიხსნით. A Paolo non piace la mia macchina. A Paolo non piace la mia macchina. Paolos არ მოსწონს ჩემი მანქანა. ეს არის ძირითადი ფრაზა. Ანუ ვის Paolos. Შეგვეძლო ეს ფრაზა შეგვეცვალა, რომ არ გამოგვეყენებინა სიტყვა Paolo და ასე ვთქვათ, არ დაგვეკონკრეტებინა და მე გვეთქვა მას მოსწონს. Როგორ იქნებოდა? Non gli piace la mia macchina. Non gli piace la mia macchina. Არ მოსწონს მას ჩემი მანქანა. Ამ შემთხვევაში ანუ ვის Paolos. Ნახეთ უკვე რომ შესაძერისი natural სახელი არის ლი მამაკაცის შემთხვევაში და ჩაჯდა სწორად ფრაზაში. Реально ძალიან მარტივია, უბრალოდ პრაქტიკა გჭირდებათ, რა თქმა უნდა, რამდენადაც თქვენ თვითონ შეეცდებით, რომ გამოიყენოთ ეს natural სახელები, უფრო და ასე ვთქვათ, თქვენ საკუთარ თავს დაეხმარებით, ასე რომ არ შეგეშინოთ შეცდომების დაშვების და შეიძლება რომ დაიწყოთ ამ natural სახელების გამოყენება. თან თუ მაგალითად იტალიელებთან გაქვთ კონტაქტი, შეგიძლიათ რომ უთხრათ, რომ თუ რაღაც შემეშთება, თუ შეიძლება გამისწორე. ძალიან ბევრს ეხმარება ასეთი მეთოდი სწავლის დროს დარწმუნებული ვარ თქვენს გამოგადგებათ. Გადავიდეთ მეორე ფრაზა გავაკეთოთ. Cristina si arrabbia se le dico la verità. Cristina si arrabbia se le dico la verità. Cristina გაბრაზდება თუ მას ვეტყვი სიმართლეს. Le dico. Ამ შემთხვევაში Cristina მდედრობით ისქესია მესამე პირია და შესაბამისი არაპირდაპირ natural სახელი იყო le. Le dico la verità. შემდეგზე გადავიდეთ. Sai che Annalisa non mi scrive più? Sai che Annalisa non mi scrive più? Იცი რომ Annalisa აღარ წერს? Ანუ კითხვა რომ დაუსვათ ამ ფრაზას, ვის აღარ წერს? Ამე. Მე, ასე ვთქვათ, და როგორც უკვე ნახეთ, პირველი პირის მხოლობით რიცხვში შესაბამისი არაპირდაპირ natural სახელი არის mi. Non mi scrive più. კიდევ სხვა ფრაზა გავაკეთოთ. Ti dico tutto quando arrivo. Ti dico tutto quando arrivo. Ყველაფერს გეტყვი როდესაც მოვალ. Ti dico tutto. Შენ გეტყვი, ანუ ვის შენ. Ამ შემთხვევაში შემეძლო მეთქვა a te dico tutto quando arrivo, მაგრამ რაღაცნაირად a te აღდება ამ სიტუაციაში და უნდა გამოვიყენოთ ti, ანუ არაპირდაპირი natural სახელი, რომელიც არის სწორი ამ ფრაზაში. კიდევ სხვა მაგალითი გავაკეთოთ. Vi dico quello che ho saputo. Vi dico quello che ho saputo. Getquit rats gavigett. Anu vi dico tkven getquit. A voi dico. Ასე ვთქვათ, ვის თქვენ. Როგორც ნახეთ, ვი უნდა გამოვიყენოთ მეორე პირის მრავლობით რიცხვთან და შესაბამისად უკვე ნახეთ მაგალითი სწორად ჩასმული. მეგობრებო, ისევ ვიმეორებ, ეს არის საკმაოდ რთული საკითხი. მე მაგალითად ალბათ ყველაზე მეტი დრო ამ natural სახელების გაგებისთვის დამჭირდა, იმიტომ რომ რაღაც არალოგიკური სიტუაციებიც არის, რა თქმა უნდა, ბევრჯერ იტალიური ენა მოგახსენებათ სავსეა მოკლედ გამონაკლისებით და თავიდან ყურის მომენტიც არის, ანუ შეგიძლია სმენითაც უკვე მიხვდებით ხოლმე რომელი უფრო მიდის, ასე ვთქვათ, დაბოლოება ლა, ლო, ლი, მოკლედ ცოტა რთულია, ასე ვთქვათ, ესე ერთი გაკვეთილის მოსმენით ამ თემის გაგება წინასწარ გეუბნებით, რომ ასე ვთქვათ, გული არ გაიტეხოთ, არ ფიქროთ, რომ რაღაც ვერ შეძერით და ვერ აითვისეთ. მოკლედ ესეც გაითვალისწინეთ.
ახლა თქვენ ეკრანზე ნახავთ ორ ფრაზას, რომელიც მე თქვენ დაგიტოვეთ. გთხოვთ ცალ-ცალკე კომენტარებში დამიწეროთ ორივე ფრაზა, ანუ ერთ კომენტარში ერთი ფრაზა, მეორეში მეორე ფრაზა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად რომ ვამოწმებ ხოლმე კომენტარებს, ბევრი შეცდომებს ნახულობ მარტო წერაში და უფრო მარტივია ჩემთვის მოკლე კომენტარებს დაუწერო ხოლმე თავისი გასწორებული ვარიანტები და გაითვალისწინეთ. დააკვირდით მოკლედ მონიშნულ ორ ფრაზას ეკრანზე. ეკრანზე გამოჩნდება კითხვა თავისი სამი სავარაუდო პასუხით. გირჩევთ ყველა კითხვის შემდეგ დააპაუზოთ ვიდეო, კომენტარში დამიწეროთ სწორი პასუხი, სრულ პასუხს გულისხმობ და არა A, B ან C, რომ მარტივწერა ერთად შევამოწმოთ და მერე უკვე ვიდეოს ბოლოს მე თლიანად გადავიკითხავ ყველა კითხვას თავისი პასუხებით და ერთად შევამოწმოთ მარტივწერას. დავიწყეთ. პირველი კითხვა. ადგილია გამოტოვებული და შემდეგ dove vieni? A Di dove vieni? B. Da dove vieni? C. Არ არის საჭირო არაფრის დამატება. დაფიქრდით და რამდენიმე წამში გეტყვით სწორ პასუხს. სწორი პასუხი გახლავთ B. Da dove vieni? Anu, საიდან ხარ, საიდან მოდიხარ, რა წარმომავლობის ხარ? Ძალიან მარტივად ხშირად ეშლებათ ხოლმე და დი ერთმანეთში. დი რომ გამოგვეყენებინა, სხვანაირი კითხვა იქნებოდა. დი დოვე სეი? ამ შემთხვევაში კი სწორწინდებული გახლდათ და. და დოვე ვიენი? გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე. Non dimenticare che ci vediamo a Non dimenticare che ci vediamo a lunedì. B. Non dimenticare che ci vediamo lunedì. An C. Non dimenticare che ci vediamo lunedì. Ყურადღება მიაქციეთ მარტივწერას. Რამდენიმე წამი გაქვთ და გეტყვით სწორ პასუხს. Story pasuchi gafaut non dimenticare che ci vediamo B lunedì. B sada ci shoris განსხვავება ის არის, როგორც ხედავთ, რომ იასოზე არის მახვილი. Story варіанти იყო B lunedì. Მესამე კითხვა. Როგორ არის იტალიურად გამოვიცვალე, როდესაც გულისხმობ ტანსაცმელს წარსულ დროში? A. Mi sono cambiato, an mi sono cambiata. B. Ho cambiato. Tu C. Mi ho cambiato. Mi ho cambiata. Randenime tsami gakt. Story pasuchi gakhlavt A. Mi sono cambiata. ახლა ახსნათ რატო. მოგეხსენებათ, გამოცვლა არის უკუქცევითი ზმნა და აუცილებელია წინ დავამატოთ მი. Sono cambiato, იმიტომ რომ ზოგადად ვაუღლეთ წარსულ ფორმაში ზმნა, მაგრამ მის გარეშე არ ექნებოდა არანაირი ასრი. ასე რომ სწორი ფორმა იყო A. Mi sono cambiato, ან mi sono cambiata. გადავიდეთ მეოთხე კითხვაზე. Per favore, vieni con noi. A. Per favore, vieni con noi, divertiamo. B. Per favore, vieni con noi, ci divertiremo. Tu C. Per favore, vieni con noi, divertiremo. Ramdeni mezzami gaut. La storia pasuchia B. Ci divertiremo. Anu, per favore, vieni con noi, ci divertiremo. Imitom rom divertirsi kakhlavt ukukcevitis zna da auzilebelia ci stamatebats. Momoval droshi ki ikneba divertiremo, eremo, ase vtkva tabloebas miakciet quradgeba. Mekhute kitva. Rogor aris italiurat ptkhilat, tsindakhedulat iqavi. A. Essere prudente.
B. Sei prudente. Tu C. Sii prudente. Che lo debit? Da storia pasuchia C. Sii prudente. Ეს გახლავთ ბრძანებითი კილო, რომელიც უკვე ახსნილია. Შეგიძლიათ ნახოთ, შემოხვიდეთ ბაზმაის სახლზე და ნახოთ ეს ვიდეო. ეს ერეზნა მოგეხსენებათ, მეგობრებო, გახლავთ არარეგულარული ზმნა და ბრძანებითში, ანუ შენ იყავ, იყავი, იქნებოდა სი და შემდეგ უკვე ზეცართავის სახელი. ამ შემთხვევაში სი პრუდენტე. Მეექვსე კითხვა. Se non vuoi sapere nulla, A. Se non vuoi sapere nulla, non ascoltare. B. Se non vuoi sapere nulla, non ascolti. C. Se non vuoi sapere nulla, ascolti. Randine mezzami gaut. Da storia pasuchia. A. Non ascoltare. Anu, se non vuoi sapere nulla, non ascoltare. Am შემთხვევაში არის ბრძანებითი კილო უარყოფით ფორმაში, მივმართავ მეორე პირის მხოლობით რიცხვს და შესაბამისად იქნება non დამატებული ზმნა საწყის ფორმაში. Რა თქმა უნდა, ამ თემაზეც არის ვიდეო ატვირთული და შეგიძლიათ ნახოთ ბაზმანის არხზე. Ჩვენ კი გადავიდეთ მეშვიდე კითხვაზე. Როგორ არის იტალიურად? Ratom gateche chica. A. Perché rompi il bicchiere? B. Perché hai rotto il bicchiere? Tu C. Perché ho rotto il bicchiere? Testo ripassuchia B. Perché hai rotto il bicchiere? Ai rotto. Gulismob meore piris kholobit risk da shesabamisat ai rotto. Rotto gakhlavt tsarsuli forma, zmnasatsqis formashi da atsqodroshi ki gakhlavt rompere, anu gatekhva. Qoladgeba miaktsiat bikieres martlzeras. Gadavidet merve kitkhvaze. Mi ha chiamato e io mi stava aspettando. A. Mi ha chiamato e io ho sceso, ho scesa, mi stava aspettando. B. Mi ha chiamato e ho sceduto, mi stava aspettando. Tu C. Mi ha chiamato e io sono sceso, an scesa, mi stava aspettando. Da storia pasuchia C. Sono sceso, an sono scesa. Mi ha chiamato e io sono scesa, mi stava aspettando. Da mi reca, da me ciavedi, me lo deboda. Am შემთხვევაში scendere, smegobrebo, agirdeba essere znaz arsul pormashi, anu sono sceso, an scesa tu kaliambobs. Mezhregitwa. Ragazzi, non Michela sta studiando. A. Ragazzi, non disturbate Michela, sta studiando. B. Ragazzi, non disturbi Michela, sta studiando. Tu C. Ragazzi, non disturbare Michela, sta studiando. La storia pasuchia A. Disturbate. Ragazzi, non disturbate Michela, sta studiando. A Kataris Brzane Bitikilo, Vinaidan Mimarta, Ramden Miadamians, Anum Meore Piris Mraulo Bitrius, Nonis Shemtek, Araris Outsreberis Nasatris Pormashit, Koshe Guzet Pirda Pir Ugleba, Ugleba Shit Quatashes Bamisa, Disturbate, Staimata Budat in non. Non disturbate. Kadawidet Bologit Quase. Stamattina, prestissimo, ecco perché sono stanco. Sorry, pasuchebi.
A. Stamattina ho alzato prestissimo, ecco perché sono stanco. B. Stamattina sono alzato prestissimo, ecco perché sono stanco. Tu C. Stamattina mi sono alzato prestissimo, ecco perché sono stanco. Storia pasuchia C. Mi sono alzato. Anu, stamattina mi sono alzato prestissimo, ecco perché sono stanco. E se ci siamo govrebo, e si rocciuni ati chi tua, mi acclastra, pad gadavi chi tua, quella chi tua stavi si pasuchebita, chi tua gadava mozmot, ramdenat carga ci astule tavoleva. Pirveli, storia pasuchi. Da dove vieni? Anu, pirveli chi tua pasuchi carclaut B. Meore, non dimenticare che ci vediamo lunedì. B a cazzori pasuchi, lunedì stauzel con da mahuili. Rogurare si taliurat gamo vizuale. Mi sono cambiato, an mi sono cambiata, i costori pasuchi a. Meotre chitua, per favore vieni con noi, ci divertiremo. Anu B, i costori pasuchi. Rogurare si taliurat ptrilat, anu zinda chedula di gavi. Storia pasuchi iqo C. Sì, prudente. Meuxe. Se non vuoi sapere nulla, A. Non ascoltare. Iqo storia pasuchi. Meuxide. Rogorari si taliurat raton gade hegica. Perché hai rotto il bicchiere? B. Iqo storia pasuchi. Gadavidet merue kitqaze. Mi ha chiamato e io sono sceso, anscesa. C. Iqo storia pasuchi. Ragazzi, non disturbate Michela, sta studiando. Disturbate gartat a pasuchi. Da bolo che tu ispasuchi gartat. Stamattina mi sono alzato prestissimo, ecco perché sono stanco. Da storia pasuchi rocci. Ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც უყურამ ვიდეოს. ველოდებით თქვენს კომენტარებს, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო თუ თქვენთვის საინტერესო იყო და დამიტოვეთ კომენტარებში, რას ფიქრობთ. გინდა თუ არა გავაგრძელო ვიდეო ტესტები და მოკლედ ყველაფერი, რასაც ფიქრობთ ამ ახალ ინიციატივაზე. Noi ci vediamo nel prossimo video. Ciao.